პირველი რაც შემიძლია ვკითხოთ ჩვეულებრივი ზოგადი კითხვა ალბათ რა განწყობით დაიწყო ნაწარმოები და თქვენ რა განცდა და შთაბეჭდილება დაგიწყოთ და ზოგადი ანუ ორი ამერიკელია უბრალოდ რომელიც არავის არ იცნობს ვინც გზაში ხდება უბრალოდ მიდის ასტომროში მოდის და ესეთ მნიშვნელოვან არაფერს აღწერა ერთი ჩვეულებრივი დღე არა მაგრამ აი ჩვეულო იმ სასტუმროს მინდა მიმდებარე ტერიტორიის ჩვეულებრივი ყოფა ის რაც ჩვეულებრივი მოვლენა არის იმას რა აი რა მინდა ისეთი დასწრეს დეა რა განცდა სიწევს ეს დასაწყისი თქვენთვის თქვენში და რა მოლოდინი შეიძლება აღძრას კითხულში როგორ ფიქრობთ მე მაგალითად ამერიკელების აღწერა ჩამრჩა ის ანუ განცდა მქონდა რომ უცხოები იყვნენ და ცივი ადამიანები იყვნენ იმიტომ რომ ცხოვრობდნენ იქ მაგრამ არავის არ ესალმებოდნენ თუმცა და ცხოვრობთ ატომები და განახლდა ხარე ანუ რო ესე იგი შეიძლება და ანუ რო მე ისეთ რაღაც ახსნა მოყოლოდა ამას ერატო იყვნენ და უშეთ ესეთები რაღაც შეიძლება და რაღაცა მოვლენა მომხდარი ანუ მოლოდინი გაქვთ ამის ახ რომ ამის ახსნა უნდა გამოჩნდე ეს ამის თქმა მინდა თქვენ როგორ ფიქრობთ მოლოდინი მაგრამ პირიქით რაღაცა ესეთი მიდება გაბათილდეს ან პირიქით გაბათილდება რაღაცა რადიკალურად ამოტრიალდება სიტუაცია რაღაცა მოვლენის შემდეგ კი ბატონო ესე ესე დარჩეს ქვენ როგორ ფიქრობთ გოგონა? ხო, ანუ თავიდან მეც რაღაც ესეთი ზოგადად ზოგადი შეგნება მქონდა, ანუ ესეთი განსაკუთრებული თავიდან არაფერი არ ხდება და აი შემდეგ უკვე ფისო კატარო გამოჩდება, მერე თითქოს ხო. აი რატომ გავამახვილეთ ყურადღება ამ ეპიზოდზე? სათაურიდან გამომდინარე, ანუ სათაურიდან კატარი ნახსენები სათაურში და აქედან გამომდინარე ეს რომ გამოჩდება, ხვდები რომ უკვე ანუ რაღაცა მთავარი აი მე მაგალითად სათავეში არ მომიქცევია ყურადღება მაგრამ რეალურად რომ მივდიოდი და სიუჟეტს რომ ვკითხულობდი ეს ორი უცხო ამერიკელი იმდენად ზრუნავს ამ კატის ბედზე რომ ორი ზრუნავს მარტო ქალი ზრუნავს და კაცი ფეხებზე კიდია ის კატას და ცოლიც და ჟე აი რატომ რატომ მივედით ამ დასვენამდე ზრუნავის გამოეობნება ხო არ გინდა ჩავიდე რომ ნდომოდა ჩასვა ადგებოდა წავიდოდა და არა წამოკოტრიალებული იწვებოდა და უბრალოდ ცოლს ესე ზრდილობისთვის ერთხელ ინსულები ჩიყურადღების გამოჩენის მიზნით არ ეკითხავდა მე ჩავალ არ იყო და მე ჩავალ უბრალოდ ადგებოდა და წავიდოდა და თან გასვლის წინ რომ ესე ცალყბად მიაძახებს არ დასვლდე ანუ რაღაც არ არის მზრუნველი ქმარი ვეთან მე ნანახია რომ ვეთან ხმებით დანარჩენები თუ გადაჭარბებულია ვეთან მაშინ არგუმენტირება გინდა. სასტუმროს მეპატრონისადმი რატომ ისდის ესე გული? კარგი კაცი იყო და მოსწონდა გეუბნება. რატომ მოსწონდა? იმიტომ რომ ეს რაღაცნაირი ტორი ქალის თბილი დამოკიდებულება უცხო კაცებზე. და ქრისგან რასაც ვერ იღებს ის მოსწონს უცხო კაცში. ის კაცი რაღაცნაირი მზრუნველია, თავდაჭერილია, მაგრამ სითბოს გამოხატავს ამ ქალისადმი და მე სახურსაც გაუგზავნის კოლგიანს და ანუ ეს მისთვის კი აუჩეო რა თქმა უნდა თქვენ როგორ ფიქრობთ არგუმენტები შეგიძლია მოვიყვანოთ რომ ეს ნამდვილად ასე ან არ არის არგუმენტი თუ განწყობით მოდის უბრალოდ და არ გვაქვს არგუმენტები ნაჩვენები რომ მოწონდა ქალს ეს დარაჯი თუ მე პატრონი მოსწონდა თავაზიანად რომ ექცეოდა კი და ქმრის თავაზიანობა იყო უბრალო ფორმალობა და ან ძალიან სიმბოლურია ჩემთვის ფრაზა არ დასველდეთ იმიტომ რომ ქმარმაც უთხრა ეს ფრაზა და უთხრა ამ სასტუმროს მე პატრონებს მაგრამ აშკარად მოვლენები ისე არის აწყობილი რომ აშკარად ორი სიტყვა არის მაგრამ მე პატრონის დამოკიდებულებაც კარგად ჩანს და ქმრის დამოკიდებულებაც ქმარი ეუბნება არ დასულდა და არაფერს აკეთებს იმისთვის რომ ქცოლი არ დასულდეს და კაცი გამოგზავნის ქოლგას რეალურად არ დასულდეს მოყავს ანუ ერთგან არის კი და თან კი ცოტა მერე ისიც წერია რომ ამ კატას რომ მეღარიპოვის გარეთ და შიგნით რომ შემოდის თავს დაუკრავს ეს მე პატრონე და ნიშნულოვნად გრძნობდა თავსო მას რომ შეხედავდაო და მასთან რომ გაივლიდაო, ანუ რაღაცნაირად მასთან ურთიერთობა, ესე რომ ვთქვათ, მასთან ურთიერთობისას თავისთავად მეტ მნიშვნელობას ანიჭებს. ანუ იმ მნიშვნელობას და იმ ადგილს დაკარგულიაქვს თავის ქმართან, ანუ ამ უყურადღებობის გამო.
განაგრძობთ კითხვას? რაღაც ეპიზოდამდე ხომ არ წავეკითხოთ ერთად? აინტერესებს იმას და არ უნდა გაჩერებ. კარგი, ერთი შეკითხვა მექნება მხოლოდ. აი იქიდან გამომდინარე, რაც უკვე თქვით და აი ეს რაღაცა ერთგვარი სიცივეზე ისაუბრეთ ხო მეუღლის მხრიდან. ხომ არ შეიძინა რაღაც დატვირთვა შესავალმა ნაწილმა, რომელიც იყო თითქოს უბრალო, როგორც პირველად საუბარში აღნიშნეთ? ანუ ჩვენ ხო ქონა რაღაც ბარაუდი, რის განმტკიცებასაც ველოდებოდით და ჩემი ამ ეპიზოდმა უკვე კარგად, უფრო კარგად დაგვანახა ამ ამერიკელის სახე, რაც უნდა თავისი თოლის მიმართა. და რას დაარქმევით ამას? რა მთავარი თვისებაა? ანუ უცხოა. ცივი ადამიანია, რომელიც აი არ არის უცხო, მაგრამ გაციებულია. არის გულგრილობა? სიცივე? უყურადღებობა? რა დავარქვა? ანუ გამოხატვის ნაკლებობა. მაგრამ გძნობს. ნაკლებობა რა შეიძლება? ცნობების არ არის, შეიძლება რაღაცა. ანუ ქმედი თაჟ გამოხატვა, გამოხატვა, თორე გამოხატო პროსტო სიტყვებით ვიძახევი რაკეთა. და თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს არის მხოლოდ გამოხატვის ნაკლებობა თუ უგრძნობობა როგორც? უგრძნობობიდან ვაწ. ანუ რეალურად, რეალურად გამოხატა, გამოხატა რომ არ დასველდა, მაგრამ ამ არ სიტყვის უკვე გრძნობა არისო. ანუ პირიქით იყო. ბალი მოვალეობა. თუნდაც გულწრფელი ადამიანია იყო და ვინ შეხვდებოდა დერეფაში ან მიესალმებოდა თუ იმდენი ხანი იჩერდება ან ვინმე. ანუ თქვენ თვლით რომ იმ ჟესტითაც რომ ის ვიღაცას ესალმება და ვიღაცა არა, უკვე გამოხატულია. მიუხედავად ის შინაგანი არიან, არიან ისეთ ქალაქში სადაც ყველა გულ გახსნილია, ყველა მანეცისობს, ყველა რაღაცა ძალიან თბილი ურთიერთობები აქვს. ანუ ჩვენ კითხო გოქეს მოლოდინი ამის თმა მინდა. ამერიკელები ამ გარემოში არიან ძალიან გაუცხოებულები, ძალიან გაუცხოებები. ანუ ეს ხო და როგორ ფიქრობთ, აი ამ ორი რაღაცის შეპირისპირება უნდა და ზოგადად ამის ხო აი მარიმ დამასწროდი ახ. ზოგადად ამის ჩვენება უნდა და რომ ზოგადად ამერიკელები არიან. არა, არა. ანუ ამერიკელებს ამ ამერიკელებს მაქსაუბერ, ზოგადად ამერიკელები არ მიგულისხმიან. დიახ, რაო. მას ანუ ყველას ვერ მოხართ ერთ ქვაბში, იმიტომ რომ ჯერ მარტო ორიდან, არა ვიცი ხარ მას რა მომწვა. ანუ ერთი მოცოლი როგორი განსხვავებული არის და ქმარი როგორი განსხვავებული, ანუ ეს. ესე იგი პირიქით. პიროვნებაზეა. კი ბატონო, ძალიან კარგი. და ანუ აი ამ ორი სიუჟეტით რეალურად კონტრასტი გვარჩვენა, ანუ თუმცა ძაფარი სიუჟეტის ორი რაღაც მომენტით? ანუ სასტუმროს მეპატრონესთან ურთიერთობა და მასთან ურთიერთობა. შეიძლება ისე მძაფრად არ ამბობა ჩვენი ქმრის საქციელი, როგორც შემდეგ სასტუმროს მომენტებში. იმიტომ რომ ხო, აი ზუსტად ეს კონტრასტი და წეროს დაინახებინა ჩვენთვის. კი ბატონო, კარგით, მოდი აბა შემდეგი ეპიზოდი ვნახოთ. მეორეც გავარჩიეთ იმ ბატონს, საუბრობს მეორეზე, თავაზიანი კაცი რო იყო. დიახ. ყველას პრეტენზიებს რო უჩუმრად იტანდა და ისმენდა და დიახ. ამიტომ მოსწონდა. ეხა ვიცხებს გარეთ რო გადის უკვე იმედი და კი ბატონო. უძოს ხოლმე მნიშვნელოვანი არსებათ იქნა თავი. ხო, თქვა მაღლა თქვით, არ არის პრობლემა. ფრაზა რომელიც მოგხვდება წურში, წარმოთქვით ხმა მაღლა და გამოთქვით ვარაუდი. ცოტა არის თქვა, ისე კი? მარტო რაღაც არსებს ეკრნობდა თავს რა, არის უკვე. ხო, წევან რომ რომელმა ფრაზამ გიკარნახა ეგ მოსაზრება? ქალსკური შეკუმშა. ხო, ქალსკურმა პატრონს რომ ხედავდა პირდაპირ არის მას ნახსენები. დიახ. და თავისი პაზაცინა და თან ძალიან მნიშვნელოვნად იქნებოდა ხოლმე თავიო. კი ბატონო. ანუ პატარა ჟესტებით ქმრის გულგრილობის ფონზე როგორ მნიშვნელოვანია? კი, ახლა ექსებს ხოლმე თუ ყველანაირად რაღაც თვით შეფასებას რომ დაბლებს ერთი და მეორე ძალიან ისე და გზომილებს და საცოდავად. აი რომელ მომენტებში გამოჩნდა ეგ, რასაც ამ წუთში თქვა? როგორ ფიქრობთ? ბოლომდე მივიდეთ ჯერ ფინალამდე. მივიდეთ რომელ ფრაზებში? აი ჩამოგვრცნენ კითხვით თავკეთ. ფინალიდან გინდათ დავიწყოთ თუ მივყვეთ ისე მომენტებს? აა ფინალს ველოდით, ანუ ეს კარგი შეგრძნებაა. მე ანუ როდესაც ბრუნდება სასტუმროს ოთახში ქმართან დიალოგში, აი ყველანაირად ჩანს ამ ქალის კომპლექსები. რიწებს კატაზე ლაპარაკს, მე რეაგირებს რომ თმა უნდა გაიზარდოს. რის იმანიშნებელია ეს? არა, სულ ფასონები შეგრძნება და აი ვინ შეყარა? ხო, რა, სულ ფასონები. და რისთვის? ეს
სასრულილება. იმისთვის რომ ბედნიერი იყოს ლამაზი. და ის პოტენციალი დაიწყო შეიძლება ეს აუცილებლად. ან არასრულფასონების კომპლექსი. აი, მაგრამ თაც რა არის? მოიცა, არასრულფასონების კომპლექსი პიროვნულია და ზოგადი. არის ეს მდგომარეობა მისი ზოგადი განგამწეული არის ეს იმიტომ რომ აი ვინც შეყარაგული ყოფილა ყველა შეძნება რომ როდესაც ერთ ადამიანს მეორე უყვარს და პირიქით ერთმანეთს ყველანაირად ავსებენ და პირიქით განსაკუთრებულად აღგზნობინებენ ერთმანეთს მოლოდინი აქვს სურვილი აქვს ყოველ შემთხვევაში ყოველ შემთხვევაში სურვილი აქვს და იმდენად მე ფიქრობ რომ ეს კომპლექსები და ეს არასრულფასონების შექმნა ზუსტად იმ მისი ცივისგან არის გამოწვეული რაც ავტომატურად ძალიან კარგად დაგვანახა ჩანს ეს დეტალებში თუ არ ჩანს. ჩნება ამ კაცთან, იმიტომ რომ არ აქვს ის დინამიკა და ხალისი განვითარება, სიცოცხლე არ აქვს ამ კაცთან, იმიტომ რომ ელემენტარული, ანუ სტატიკური ცხოვრება აქვს, მის ცხოვრებაში ხდება მხოლოდ ფუფუნება, უძრავი რაღაც რუტინული, გაყინული გარემო, რომელიც მისთვის არ არის საინტერესო. აი რომელ დეტალებში გამოჩნდა და რა კუთხით გამოჩნდა სურვილი? რაღაც ცოცხალი რო უნდა, კატა უნდა, ანუ სადაც ამ ქუჩაში გაიქცა ადამიანი, რომ კატა მოეყვა და ანუ აი და რა იქნება ეს უბრალოდ ცხოვრების სიყვარულია. რაღაც ანუ რუნვა უნდა. რუნვა უნდა, ხო შეიძლება ისეც და ვერ. კატა ისეთი ცხოველი არის, სიტყვებს გამოხატავს და სუმოფერებას უნდა თვითონაც ეწერებს. აი, დია, არაჩვეულებრივია, რომ ეს ფრაზა მაინც გაგვახსენდა, რომ ხელს გადავუსლამ და რომ ის სკრუტულდეს. ფეხებთან კაბა უნდა ლამაზი. კი, და ეს კაცი მისაც სრულად ინდიფერენტი ხო როგორც ჩანს. ხო, ახლა ეს რაღაც მრავალფეროვნება უნდა, უნდა რომ რაღაც ცოცხლობდეს და ისე ვერ მეკრიგი ყოლაპარაკი წაიკითხე მე ძალიან ფინალი საშინელი იყო რა ეს ფრაზა ამ ფრაზამდე მიგვიყანა თუ არა ესე დიდოსტატურად ავტორმა თუ რაღაცნაირი გადამჭრელი იყო და უცებ გამოგვაფრთხილა რომ ამოვიდა აი ნაბიჯ როგორც წინ ადრე ვახსენეთ რაღაც მოვალეობის მოხდის მიზნით კითხა რა იყოვე კატათან ისე იყო ისეთი შეიძლება დამჩარეს და წინში ხედავდა და არ შეუხედავს მაგრამ არანაირი ზედმეტი კომენტარი რომ გაუკეთებია კი არა უბრალოდ რაი აი ხო თითქოს რომ მოვალეობა მოიხსენე ხო თანური ერთობაში არის ავტოპილოტზე და ზოგადად ცხოვრებაში სამყარო რაღაც ცხოვრებას მოწყვეტილია და თავისი სამყარო აქვს იმ სამყაროში არის ძალიან პრაგმატიკული ცხოვრებაშია ანუ მისთვის არსებობს ცხოვრება რაღაცაირი ჩართული რაღაც თავში და სხვა რაღაცა გაქვს ეს. აი ფრაზები წავიკითხოთ, აბა რიგის მიხედვით და იქნებ ეს ვიგრძნოთ დინამიკაში კიდევ ერთხელ, რომ გავიხსენოთ უბრალოდ აბსოლუტურად, კი ბატონო. გეთანხმებით, ლოგიკით მიდის. და თან სახელი ქვია უკიდურესად ბანალური ჯორჯი. ანუ ფორა ჯორჯია, რიგიცი ჯორჯია. მისი პასუხები და შეძისი პატარა დეტალებში რამდენად ჩანს. აი მას მოიყვანეო კატაო ეკითხება ჯერ და თავი ასწიაო და სად წავიდა? აწია თავი და აწია თავი. მე ქალ სად წავიდა და რაღაც მოვალეობის მოხდის მიზნით მშრალი კითხვა არის და მე ქალმა რო გააგრძელა რომ მინდაო ძალიან ყოლოდაო კატაო და რაღაცა ჯორჯი ისევ კითხულობდაო. ანუ არ გამა ხო მნიშვნელობა მაგის ძნობებს. არ მიაქცია აბსოლუტურად ყურად. ძალიან მარტოსულია იქ. შორისდებულია იქ ერთი ძალიან საინტერესო დააკვირდით ფინალისკენ. ოჰო. ოჰო. ხო? მორჩი და რამე წაიკითხა. და ბოლოს? და ბოლოს აღარ არის. და ხო, აღარც უსმენდა ცოტა. და როგორია დასკვნა? ცოლი ფანჯარაში იყურებოდა და სანთლების სანთლებულ შუქს უყურებდა. ის რაღაც ასეძებს ფანჯარაში იყურება, სულ რაღაც ხო უნდა უნდა ეს წიგნები. თქოს ფანჯარაში მოქცეული ჩიტი არის, რაღაც ხო დაბულია მართა და რაღაც იჩაგნება. ფანჯარაში არის მოქცეული, უნდა რომ დაიხსნა სამე და აი გავიდე სამცხოვრები. მაგრამ არა ძალას უკავშირდება ის სინათლე სიტყვას გაზაფხული სიტყვა დიდი მადლობა დია აი ყველაფერი სიტყვას უკავშირდება და ეს ყველაფერი არის ანტი იდრე ამინდი ორი განსხვავებული პიროვნება ამინდი ხასიათიც ანუ ამინდი რა მდგომარეობაშიც ახლა არის იმის გამოხატვა შეიძლება ანუ ეს ზოგადად ხო აი ზოგადად წერილების ხერხი ხო აი რომ აი გარშემოს აღწერით მე რაღაცა სიუჟეტურ ახსნას გვაძლევენ ძალიან ბევრი მაგალითი ყოფილა რომ ამინდის აღწერით მე მოლოდინს გვაძლევენ რა ფორმა განთავდეს სიუჟეტი და ზოგადად ეს წვიმიანი მოჟამული ამინდიც იმ სიცივეს და იმ რაღაცა
განცდას გამოხატავს, რომ ეს ქალი განცდის და ამიტომაც მომარეობს აქვს ეს ტენდენცია გულგრილი ადამიანები, ისეთი ადამიანები. ინტერესი ხო მათ მიმართ? ინტერესი არ აქვთ მშრალი ცხოვრების გარდა არ აქვთ. ხო, ეს სიმშრალე იქნება, თქოს როგორ მაყოფილი რომ რო აქვს. აი ეს მიხვევა. თითქმის ყველა ოთხრობაში ყავს ესეთი გმირი, რომელსაც საერთოდ არაფერი არ აქვს. რატომ შენ ასრით? იმიტომ რომ ამერიკა ეგეთი იყო იმ პერიოდში. მარტო ამერიკა? შეიძლება თავისი არა. ამერიკა მას ბევრად უფრო ადრე დაიწყო, იმიტომ რომ ამერიკა. დიდი მადლობა. ეს ყველაზე კარგია ალბათ. ამერიკიდან წარმოვიდა გულგრილობის ტენდენცია. მართლა ამერიკიდან წარმოვიდა, იმიტომ რომ ამერიკამ შექმნა მშრომელი ინდუსტრიაში რეალიზებული კი კაცი, რომელსაც სხვა აღარაფერი აღარ აინტერესებს და კაპიტალიზმი დაიწყო. ჰომოფაბერი? აი ეგ გამახსენდა. კაცი, რომელიც დაბადებულია შრომისთვის და მეტი არაფრისთვის, ანუ ცხოვრება გახდა შრომის სინონიმი. მადლობა თქვენს და გემოციოთ რაღაც ქალის ცხოვრებაც მე ეგ გახადეს 70-იანებში 80-იანებში მე ფილმებში არის მე ეს ძალიან კარგად არის ანუ პარალელის სახით რაიმე გაგახსენდათ კიდევ რაღაც ან ნაწარმოები თუნდაც ფილმი სადაც რაღაც მომენტი შეიძლება იყოს თქვენთვის არსებითი ტიპაჟმა რა გაგახსენათ პერსონაჟმა ეგეც კი როგორ არა ძალიან გავს რაც ეს ფილმი რო ლეონარდო დიკაპრიო რო თამაშობს. კი, აი ძალიან კარგი ეს სტატაგია ნაცნერა. ხო დამავიწყარე ხო, მაგრამ აი რევოლუციონერი. ხო, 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 რევოლუციური და კეთი ძალიან საინტერესო იქნება რაღაცა ეპიზოდი სცენარია ცოლი რომელსაც უნდა რაღაც სხვა რაღაც უკეთესი ცხოვრება ოღონ უკეთესი არის გულისხმობა მაინც ის რომ უნდა უფრო მეტი ხელფასი ქონდეს ქმარს უბრალოდ ქმარი უნდა სახლში რომელიც თბილი იქნება მისდამი ადამიანური იქნება მის ანუ ადამიანური ურთიერთობა უნდათ და არა რამე განსაკუთრებული აი მექანიკური სამყარო ეზიზღება უკვე ამ ცოლს და ამიტომ იღუპავს თავსაც და კეთი მგვითხრა არ ვიცი გაიგონეს თუ ხო უგვაქ წაკითხული შეგვიძლია ვიმსჯელოთ რამდენად გავს ან არ გავს როგორ ფიქრობთ თქვენ ჯოში კი ძა რობოტებულობა და გუგრილობა მართლა იქნება წიგნიშია ხო განათლებული არის მაგალის სრულიად და სხვა ჯოში ხო ჩვენ ჯერ არ გვისწავლია ასე ვთქვათ არ განგვიხილავს ეს ნაწარმოები მაგრამ ის იგი ხო მე რაღაც პრინტელიგენტიც არის მაგრამ იმდენი შეგნება არ აქვს რომ აი ის შეგრძნება თუ შეგნება ანა შეგნებაზე არ არის შეგნება აქვს და შეგრძნება ანუ ჩაკეტილი არის თავის ფარგლებში რომელსაც არ უნდა რომ გასდეს და ანუ ეს ჩემი აზრით განვითარების ანუ ძალიან ბევრი ინტელექტუალს ჭირს ეს პრობლემა იმიტომ რომ ზოგადად ერთი პარალელი ზუსტად ჯაყოსთან ყოფილში არა უშავს მოგისმენთ როგორც მე იმას როგორც თეიმურას ასე თქვა და აცილიანი ცოლს ჯაყო ა პროგნოზს აკეთებ ესე იგი გაგზელების ცდელობა მაქვს ხო? რაღაცას ამბობდა თუმცა კი ბატონო შეიძლება მე პატრონე ოღონდ აქ როგორ არის აღწერილი? აი აქედანაც კი ამ აზრისგან დაცალა ავტორმა. კი ხალია ელემენტარული პატივისცემა არის გამოჩენა რომ თუნდაც ის კოლგიანი სამყარო მიუგზავნა ან კატა უგზავნა მაგრამ ელემენტარული პატივისცემა როგორ რომელიც ბანდილოსის მიმართ გამოხატა ადამიანური დამოკიდებულება ეს არის ანუ აი ანუ შემთხვევითი არ არის რო ასაკოვანია საგანგებოდ არის რომ ჩვენ ეს არ ვიფიქროთ ღირსება კი ბატონო თავი საქმეში ღირსება დაკეთებს ეგ მოწოდ ორი წუთი ძარი გაჩუნდება და დავასრულოთ უბრალოდ რამდენადაც შესაძლებელია ფიქრი არა საუბარი დავასრულოთ და ბოლო წერტილი რომ ინტელიგენციამ და ადამიანის გულებრივმა განვითარებამ იმდენი მოიტანა რომ ეს გახდა უმთავრესი პრიორიტეტი კი არა ერთ სახოვნება ყველას და ყველას მეშინა რომ თავარი არის მხოლოდ ეს მაგრამ ეს არის კი თავარი
ადამიანებისთვის არის მთავარი, მაგრამ ადამიანებისთვის რა თქმა უნდა არ არის. Და არსებობენ ადამიანები, რომელთაც ეს მშრალი ის არ ყოფნით. Და ნუცას უნდა და პარალელის გავლება. Ჩემი მთავარი არა ის უნდა ქმრის ურთიერთობაში იყოს ერთნაირი ადამიანები. Ანუ თუნდაც ეს ცოლი რო ყოფილიყო ქმრისნაირი, ან ქმარი ცოლისნაირი, არანაირი დისონანსი არ იქნებოდა მაგათ შორის და ანუ თუნდაც იყოს ცივი ადამიანი, თუნდაც გულრილიყოს, მთავარი არა ცხოვრების მეზურად ესეთი ადამიანი იყოს, ვინც შენაირი იქნება და შენ გაიგებს. კი, თორე ეს კაცი ამ ქალს რეალურად აუბედურებს. აჭკა. აი ეგ არის ტრაგედია ჩემთვის. ანუ თავისი კომფორტის ზონიდან გამოსვლა რომ არ უნდა, ჩემი აზრით ესეც ერთ-ერთი მთავარი ის არის რომ ადამიანი. კი, კარგი ფრაზა იყო მართლა მომეწონა კომფორტის ზონიდან. გვერდი მოინაცვლა, გახსოვთ ის? გვერდი მოინაცვლა, უბრალოდ უფრო კომფორტულად დაწვა რომ კარგად განაგრძოს კითხვა. ხო, ანუ იმიტომ რომ თვითონ არ გამოვიდეს რაღაც ზუსტად ამ თავისი კომფორტის ზონიდან და არ შეიწუხოს თავი ზედმეტად, ამითი ამ ქალს მართლა აუბედურებს. აჭკა და არ უყვარს. და სიყვარული შეყარება შეიძლება რომ უყვარდეს. კი, ზუსტად იმ უცხოსავით არის თქო წეღან ვამბობთ და ამ დროს გამეთიშა ხო რომ მათ ვინ რატო ყავს ვერ გძნობს ვერაფერს ხო? ანალოგიურად აიყობდა ფაბერს ეს საყვარელი რომთანაც ისიცაც კი განიცდიდა რაღაც მომენტში, მაგრამ ნუ ყველაფერს პრაქტიკულად უყურებდა უემოციო და ჩაულებრივი ხოტნული იყო. ერთ-ერთი ნივთის ადგილი ეკავა. აი ძალიან მიყვარს ეხა შეიძლება ვთქვა სხვა კითხვა, მაგრამ აი მთვარის ეპიზოდი როარი დასაწყისში და ბოლოში. დასაწყისში რატო სხვა გამშვენიერია? აი დასაწყისში როდესაც ასეთი გულგრილი გამოკიდებულება ყველაფრის მიმართ როგორ პრაგმატულად ახსნას რომ არ მესმის ამ ხალხის გავრცელება მთვარე რომ ესე დიდია კი, მაგრამ აი დიდია ხა ვიცი რატომაც არის მეცნიერულად გამოწვეული მე რა რატომ უნდა მომეწონოს ეგ არ მესმის რა როგორ შეიძლება რაღაც გრძნობა რა აი ეს გრძნობა რო გაუჩნდება და ამ კაცს ქონდა გრძნობა ან კატის ან წვიმის ან გაზაფხულის ან თლის ან ვარცხნილის გრძნობა რო გაუჩნდება ამ თვარეს აი ზუსტად აბსოლუტურად სხვანაირად არის ხა და ეს გზამების გარეშე ვერ იცხოვრებ ვერა დიდი მადლობა ხო ძალიან დიდი გასხოვება მაგაკი